să pronunțați chiar dacă doamnă Sărie, cum s-a apărut cu arzitatea, că scuie și față de fiul să trebuie. Mă găsa am văzut, mi-a avut să arăt văzut și atunci, dar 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 ne văd tot de aserom, Israel, Vesredeba, coaliția și Amișe Safepșen, Araet, că tu când am prescut și am văzut că de viață, în asta, țelița de Nahelvistin, nu adresul Olițelistin, perspectiva și auzile vlad, Sgaetia Neba, Taic Petar Goeva, Sam Dașlas, da, mi-tume, imidom rom, absolut tot gasove, bulitul s-a privat gasove, bulitul politicului zale, bisuat, cum mi-i zine, bisuat, ani, ani, cum au potrivit, da, am văzut clasicul Magalit, suhetau, tehla, ce? Radkma unda, s-a interesat, a avut rost vicepremierul, Bato Nikoladze, Ganshadeva, Gustav și Dagheta, Ganshadeva, nu vedea ne pitragi, sunt tragedia, sunt verhedă, sunt ima și o coaliție, da, și a lor, sunt zale, ca ghic nebatu, salke, partiebi, salke, camore, dar ce ne și. Mona mire, pe mona țin de bazar, așa, de dihania, de vechi, de umor, v-am văzut, magra, axac ne ima și a lor, salke, verzete, spatia, cartul nu se ne basa, am o idee la da, vizine Ioan Justu, am vechilat, verse de partea, odată ne monacele bit, verga de la haos, elementarul barier satski. Am i domari, romi sini, Mihail Dimisarom, urtiet, sizulul italian, gamșualul, etmane italian, ceapca ucebuni, da bolot, sutamde, bolot, amande, ar sildevia de etmane. Și nagarat, matundates, magram, practicii, practicului, ședegevi dacă am dinare, am surul iar. Este ceva Republica Rezat, este ceva forum sa scopă, scopă, forum sa dacă leba tu format. Am de dat, țalea s-a interesat, nu le nevi, ne va să aibă ce e dacă leba tu ai interes, să nu iese ucășat, nu-i pot igua de ardeș. Scopul politicului Gaertia ne va și dinare procese, magram. Proces Gaertia ne va să hanzi po sadave, plopskel și cartul lui Sneba Zgulismov, visul arbitru, i că naclebi, da se bulu bai cu simtoro, sa ha heli suple baze mohmede, se suda trogur, sa ca nu de bulu, i se ia cum sule bez. Ca vit neva, o la heli, construcții spargle și mohde, sa ce mi-e bani. Dar ce e heba, poate arce pe Vă trebuie să vă popiți, rad că m-am dat. Să ai tot ce Tahli dar să mi-mi zgav se buni, care sunt habitusit, espirul neva de subiecte, ca o să vă simțos, fi dat în cansa de vă sua că sunt oficial. Este ales clasicul Linuși, Uțco Pernis, politicul Zalis, Sakatoloși, Sakatoloși, dar să cum e și ce are să s-a întâmplat Sakatoloși, Heli Suplebis, Ina Gansa, cu trebuie dat pe Rodeli, Heli Suplebis, მოქმედობის გამო ჩვენ შევეჩვიეთ რომ უცხოპერნის ჩინოსნები განურჩევლად რანგისა, განურჩევლად სტატუსისა, განურჩევლად შესაძლებლობებისა და მასშტაბებისა ელჩები ხელს გვიქნევენ, პოლიტიკურ დღის წესით გვირგანენ, შეგვიჭამებენ მთავრობის ხდომებს და ეს ამ ოპერიდან არის, ეს არის შიდა საქმეებში ჩარევა, ეს არის პირობების დაყენება სხვა ქვეყნისათვის, ეს არის ზეწოლა, შეიძლება ითქვას შანტაჟიც კი. იმიტომ რომ ტექსში პირდაპირ არის ნათქვამი, რომ სულ ყოველი აბზაცის მერია, თუ ამას არ გააკეთებთ, ესე იქნება, თუ ამას არ გააკეთებთ, ესე იქნება. და საერთოდ, რაღა კარასინის მუქარანარევი ტონი და რაღა ევროპელი ჩინოს არის ესეთი კოხტაბრუძობა ეთერის წინ საქართველოში ჩამოსვლამდე. ამიტომ აქედან ორი დასკვნა შეიძლება გამოვიდეს. პირველი, რომ წინა ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობა თავისი ვიწრო პარტიული მიზნებისათვის ყველაფერს იკადრებს და ამის და არ არის გამოიწვიოს სცენარი და ეს ტექსტი მათი დაწერილი არ იყოს უბრალოდ მიაჩეჩეს ამ კაცს და ამას მან წაიკითხა, იმიტომ რომ ყოველგვარ ევროპულ დიპლომატიურ ჩარჩოებს ცილდება ეს განცხადება და მეორე ჩვენი ხელისუფლების ბევრი მიმართულებით უმოქმედობა მეცნიერულად წარმოვიდგენია აზერბაიჯანის ხელისუფლებას, მე სხვა ქვეყნებს არ ვასახელებ, ან ბელორუსის ხელისუფლებას, ან თუნდაც სხვა ქვეყნისას, ასეთი ულტიმატუმის ტონით რომ ესაუბროს უცხო ქვეყნის პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი. Და კიდევ ერთი, როდესაც კვირაში ერთხელ ჩვენი პარლამენტარები უმცირესობას არ გულისხმობ, უმრავლესობას, ლამის ყავის დასალევად დადიან ევროპაში,
იქარა ხარ იმუშავეთ გააკეთეთ საქმეს გასი განსხვავებები არ იყოს მაგრამ აი კიდევ ჩვენ აჩვენებული კი არა გვაქვს ვისაც ვამბობთ რომ არ გამოიძია ხელისუფლება სისტემური დანაშაული ამას მოყვა შემდეგ ყველაფერის ამას მოყვა რომ დამნაშავე რეჟიმის წარმომადგენლები ინტერპოლის ზეგნიდან მოიხსნენ და ამას მოყვა სწორედ ის კადრების რომელმაც აღარ შეხოთა მთელი საქართველო და რომელ რა კადრებსაც ყოველდღიურია კიდევ დამატებით საბოლოოდ მე ვიტყოდი რომ ყველაზე უარყოფითი დამოკიდებულება არის მიმართ და მე ვურჩევი ჩვენს ხელისუფლებას რომ ამ პიროვნებას ნუ შეხვდება რომელიც სასამართლო სისტემაშიც ერევა და ჯერ განაჩენი ისე არა დამგა როგორც უნდა დადგეს და უკვე პოლიტიკურ პატიმრებად ასახელებს ადამიანებს ფაქტი არის რისი დასტურის არის არგუმენტურად სამწუხაროდ არგუმენტირებული დასტური ფარული კადრების ესე ტოტალურად გავრცელება და დაშანტაჟება ოჯახების ადამიანების და სხვა სხვა საერთოდ ამასთან დაკავშირებით უცნაურად უმეტარეს მას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ძალიან ისეთი ტევადი როგორც ყოველთვის განცხადებას კი გააკეთა და აზრის გამოთქვა ორი მიმართულებით სამწუხაროდ ხელისუფლება ამას არ აკეთებს თუმცა როცა ჭირდება ძალიან კარგად ამოიფარება ხოლმე ზოგიერთი წარმომადგენელი უწმინდესთან ურთიერთობას ან სხვა და სხვა. ესე იგი ჩვენ კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებთ. რაც მე ვის მოწონს, არ მოწონს, ჩვენთვის თავია ჭეშმარიტება. პირველი რომ დაუშვებელია მსგავსი ფარული კადრების ჩვენება, ჩაწერები, პირადი ცხოვრების დაავადება და სხვა და სხვა. მეორე, ნუ სახელმწიფო ყველა შემთხვევაში მან გადაიგო ეს კონკრეტულად ეს ფაქტები ან მომავალში რა იქნება თუ წინა ყველაფერზე პასუხსაგებს დევანდელი ხელისუფლება, ყოველთვის ესე იყო და ყოველთვის ასე იქნება. მაგრამ აქ გამოიკვეთა ორი რამ. პირველი, რომ ისე სისტემურ დანაშაულს თუ დაუდგენთ, ფაილები გაანადგურდეს და მისი შემქმნელების, იდეოლოგების, დამკვეთების, ორგანიზატორების, მენეჯერების საკითხი არ დადგა რა, ვიღაც მეისრები და დაიჭირეს თუ რა კასმარაძეს, მარტო სტატისტიკურად გეუბნებიან, რომ აი 18 კაცი დავაკავეთ. ვინ არის, ვინ შეადგინა, ყველა ვიცით, ყველა გაუშვეს გარეთა. ინტერპოლის ზეგნიდან მოხსნეს და ჩემოდნებით გაატარეს ეს ფაილები და ფინანსებს დაგავსაუბრო. ამიტომ ეს იყო დაუშვებელი და მეორე პროკურატურის და საგანმანათლებლო სამსახურების სისუსტე, რომ დღემდე ჩვენ ისიც კი ვერ გითხრეს რომელი ქვეყნა, რომელ ქვეყანაში აიტვირთა და საიდან არის მოსალოდნელი მსგავსი საკითხები. საერთოდ და მესამე საკითხი, მე ძალიან არ მომწონს პირადად როგორც არაპოლიტიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს, არამედ მოქალაქის პიროვნებას, რომ არეული არის აჯაბსანდალი არ სპეციალურად თუ შეგნები თუ შეუგუნებლად უცოდინრობის გამო თუ წინასწარ განზრახულად აურიეს ცნებები და მიდგომები. ესე იგი, ერთია პასუხისგებლობა, მეორე არის ზნეობა, მესამე არის მორალი, მეოთხე არის სექსი, პირადი თუ რა ვიცი სხვა და მესამე არის თანამდებობის პირის საქციელი. როდესაც ეს ყველაფერი ერთმანეთში არეული, ეს არის ძალიან ცუდი. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ და ვიტყვით, რომ როდესაც ხარ თანამდებობაზე, მე ყო გასულ კადრებს არ ვაპარავო, პერსპექტივა შეობო, მაღალი რანგის თანამდებობის პირი შენ ღებულობ ხელფას თქვენი ჩემი გადასახადებისგან. ამიტომ შენი პირადი ცხოვრებაც უკვე არ არის პირადი. შენ აღარ აქვს მინისტრი ხარ, დეპარტამენტის უფროსი ხარ, დეპუტატი ხარ თუ ელჩი ხარ, როდესაც სასტუმროში მიდიხარ, მოგზაურობ თუ სხვა, ისიც კი, როდესაც გადასახადის გადამხდელისგან არის დაფინანსებული, ისიც კი შენი პირადი უკვე აღარა. ამიტომ ძალიან საწყენი, როდესაც მაღალი რანგის თანამდებობის პირი ჩვენი ხელისუფლების გამოდის და თავისი თანამდებობის პირების ზოგადად პრევენციის სახით მოწოდებას არაკეთებს, რომ მაქსიმალურად მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ქმედებას. ესე მეორე ცეტი, მე არ ვიცი, 24 საათი ხალხი ტელევიზორს უყურებს და
უცხოქმედ არის სპეცსამსახურებს და საერთოდ სპეცსამსახურების ისტორია თუ რამის გვასწავლის, გვასწავლის იმას, რომ ნებისმიერი ქვეყნის სპეცსამსახურში არის განყოფილება, მიმართულებები, დეპარტამენტები ამ ქვეყნის იმპორტის, რომლის ერთადერთი და უპირველესი ფუნქცია სხვა ქვეყნის მაღალი რანგის თანამდებობის პირებზე მოძებნოს კომპრომატი. Сексуалური მექთამეობა სხვადასხვა რომ მე იმ ადამიანის გადაბირების დაბერგუნების უამბობენ პროცესი განახორციელოს. აქედან გამომდინარე კიდევ არ გავში. Ну თუ თქმა იმისი რომ ასუხის გებულობით უნდა მოექცენ ყოველივე ამას თანამდებობის პირები, ეს არის დანაშაული ან არასწორი პირიქით, ეს არის სწორედ სახელმწიფოებრივი მიდგომა, რომ გააფრთხილოს შენი თანამდებობის პირები, რომ ყველგან ვიდრე ისინი არიან თანამდებობაზე, განუჩელათ იმისა, მიმდინებაში არიან თუ დისკოტეკაზე, არიან თანამდებობის პირები. Ამიტომ კიდევ ერთხელ წარმოვიდგინეთ, რომ ძალიან მაღალი რანგის თანამდებობის პირი, ძალიან მაღალი რანგის თანამდებობის პირი გამოსყვაჩეს რაღაც კადრებში, სექსუალურში, იმაში, ან სხვა საკითხი, სხვა, მხოლოდ ამით რა იწყება, რა. რა ბრწყინვალე მასთან სავაჭრო და მისი გადმობირებისთვის რა კარგი სიტუაცია იქნება და მას გააკეთებინეთ მერე ყველაფერს, რაც გინდა. 99% თუ არა 80% წავა თანამშრომლობაზე. ამაზეა საუბარი და თუ ვიღაცას ამას გაგება არ უნდა, იმიტომ რომ რაღაცა თავისი სიტუტულზე გადაფაროს. ეს ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციას ეხება. Ну აწუხებთ ხალხს, ყველაფერს დავარქვა თავის სახელი. Კიდევ ერთხელ ვამბობ, საშინელება სუდია, დაუშვებელია, მაგრამ როცა ხარ მინისტრი, ყველაფერს ვაკეთებ, რომ გახდე მისი დაგნიშნავე და ჩემ სახლს მე წარმოადგენ, საქართველოს წარმოადგენ უცხოეთში, კეთილინები და სასურველში მოიკეთებ, იქაც კარგად მოიქეცე. Იმიტომ იქაც მინისტრი ხარ შენ. აი ეს არა, თუ ეს გაუგებარია, ზოგიერთი გუნდში და არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, ან შრუნგია, ან ვიღაცის შეკოთი სპეციალურად უნდა არიოს ეს ყველაფერი, რომ გადაფაროს რაღაც რაღაცეები. აი განცხადება ეთანხმებოდეთ მეჭიროს ამას. სიტყვა და აი კიდევ ახაც საინტერესო კითხვაა, მაგრამ ამ დონემდე უნდა და აი მეჭიროს განცხადება თავისთავად კრიმინალის ნიშნებს არ შეიცავდა. Мат თქვა თავისი მოსაზრება და სხვათაშორის ბოლო მოსაზრება ყველასაც არ უჭერხავს ბოლო პასუხის გებლობას და თანამდებობის პირებისაზე მე ვფიქრობ აქ არაფერი ჯვარზე რო ასვის აქ არაფერი სადავო არა მაგრამ მე ვამბობ იმას რაც ამ წუთას მე ვთქვი და კიდევ ერთხელ რომელი ევროპელობა და ევროატლანტიკური სივრცის წევრობა გვიდა ჩვენ როდესაც რაც გვაცხობს იმას ვიყენებთ ევროპიდან და რაც არ გვაცხობს ვივიწყებთ დამისახელეთ მაღალი რანგის თანამდებობის პირი ევროპელი, ამერიკელი, აზიელი, მაღალი კლასის, არა, რომელსაც რაიმე ასეთი შეემთხვეს და არაბურთაო უკანასკნელი ბოდიშა ბარდერის 5-2-ით ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით აბურთავეს და ნაგავში ატრიალეს პირველ ზე სახელმწიფოს პრეზიდენტი კლინტონი. ისიც კი დაუთვალეს და გამოუქვეყნეს მისი ნივთიერება ვიღაცის არის 60-ზე იყო გათვლილი და რეიდერაკეთა. კი, მაგრამ ეს არ არის ევროპა. სტროსკანს ვერაფერი ვერ გადაუღეს. საფრანგეთის პრეზიდენტად უნდა ეყარა კენჭი ცნობილ ფინანსისტს, მაგრამ აი ვიღაცამ ნიმტარმა თუ ქალბატონმა თქვა და ლამის გული შეტევა დამარტეს. მთელი საფრანგეთი ამაზე ლაპარაკობდა, მთელი CNN-ი დიდს ეს არაფერს არ ყოდეს. ამერიკის შეერთებული შტატების 4-ვარსკვლავიანი გენერალი, რომელიც იყო ბრწყინვალე მეოჯახე, თავის რაღაცას შეესრო და 30,000 დოლარი გადახდინეს და 2 წლის პირობით სასჯელი. ეს ევროპა არ მინდა ჩვენ რა? თუ რომელი ევროპა გვინდა ჩვენ? ამიტომ ვიყო ღია და თქვა როგორც არის. ანუ მინისტრს არ შეიძლება ქონდეს პირადი ცხოვრება. პირადი ცხოვრება უნდა ქონდეს მინისტრს, მაგრამ როდესაც მინისტრი მე არ ყავდა ის პირადი ცხოვრება მისი არასწორი ქმედების დამადასტურებელი, როდესაც მინისტრს სახლში ელოდება ქმარი ან ცოლი ან და შვილები და თამაშობს წესიერებას, გამოდის და მე არჩევნებზე მორალს მიკითხავს, ზნეობაზე, მორალზე, არ შეიძლება პირადი ცხოვრება უნდა ქონდეს, მაგრამ გაუკუღმართებული უნდა ქონდეს, არ უნდა მატყუებდეს მე ამორჩევას. აი თქვენი კითხვას იმის რატომ ვინ ამბობს არ უნდა ქონდეს? ქონდეს მრავალფეროვანი ცხოვრება, მაგრამ
ori ministru ar avea suflete, ori magi scoare, magi scoare, sara ministru că turie, tu ar rosa arecne, ministru bine, asi sa paleli haudes. Ori sa paleli haudes. Ar modi este nu mi-a spus, frat, mașini se dau, frate, mașini, pe la pres, gadeau, mașini ars neoba, ars moralia, ars ojahi se fuleba, ars are mai tradiția, de es are ce am ucenit loba, es are europuli, normalul standarde, romanzat, am cuidare, scovătu, șerte, buni state, da, am cuidare, Europa de pavi, gau, pila de scoare, va cona, zalian, pasul Zalia Dirse Lucas, Hollywoodi Zvarskolovsta, gubernatorul Californiei Statis, Schwarzenegger. Maram, Rogorski gauhma urdaro, meore pirati score bascolat, ce felat să ne vezi acum arcoare, da, gamo vida, i tira da poti și mă uha, da, s-a tot abuibat. Mașin, rodesați esia, de tuki ministri, an, deputati, an, ara, fiștă, lovara, ase traga sa și cineva șefcevi, eti line, vida, gamo din. Da, tu cui, es dame Marta, da, mere gata, tu poți să-ți dai bă. Da, de câte ori ceva, ac Marta, sex de ara, ar să-l bă. Ac scoara mea zi, ar să-l bă. Așa, dar eu, ca să-l bă, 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 ca să-l Ru anatgurat de ce ați trăit? Tchuiilea, am făcut ru anatgurat, sâmpiile, anatgurat, espaiile, are gădamraule buni, da? Dreptuar, or sâmit, orit estimam buni, dar dreptuar, chval, espaiile, amot echaos, da mere la pasul zgase. Acum, deși în biserică, în construm, mici auriți, da, da, toti paritet, dacă te uitanța de Bubislavo, Gamu Fatmen, Sagamu Devon, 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 Sagamu Aragonia, dacă dai vas, ce sunt paranele politicuri, v-a spus că vorbi să fie ar dat gheba, ai în bologanska de baze, v-am avut, ne ce au spus să ne tocă, ne să ne. Imitorul, ic, iuridiul, araperi, arasusori, dar toată șoris, arți moralul, arți arare, ne cargat un ahe, da, nici arsusori, nu cargat, salvi tu sunt, dar arat sau ori, țara a fost salvisul, bagrat. Ic, ragața, granța, cu trebuli, mas autul, ca să clai. Ne sufagan, sufagim arturile de drag, vina sa vos, arut si magram. Mese gonia, ich man tuparo, tu ki are compromate, de marco sexual, de scandal, are gusto, de marco, de canadeus, virze, man unda agus pasupi. Da sa pare bine, deci eu pierd și sinia, nu zice compromate, bia, omul are ese, da, sufag compromate, zice ce e bai gusto.